მოგესალმებით. თითოეულ თქვენთან განსხვავებული მადლობა იმისთვის, რომ გამოწერეთ ჩემი არხი, იმისთვის, რომ ალაიქებთ და აკომენტარებთ, ვინც არ მისცემთ კარგად ნაბიჯს მე ვარ ბატონ. დღეს მინდა გავაკეთო გაშლა სამკუთხედ ურთიერთობაზე და ვნახოთ პარტნიორი, რომელიც ორ ქალბატონს შორის ან ორ მამაკაცს შორის არის, ანუ რას ფიქრობს ერთზე, რას ფიქრობს მეორეზე და შევხედოთ ხო სიტუაციას, ვისკენ რა ნაბიჯებს აპირებს. თქვენ მამაკაცი და ის მეორე ადამიანი რა ენერგიებში ხართ, ხო? ჯერ ვნახოთ ეს სიტუაცია. თქვენ მზად ხართ ბრძოლისთვის, მზად ხართ მოქმედებისთვის, მზად ხართ რომ ახალი ენერგიები შეიტანოთ ურთიერთობაში. გინდათ რომ იმოქმედოთ, უფრო მეტი ენერგიები ჩადოთ. სხვათა შორის საკუთარ თავს ძალიან კარგად აფასებთ, ვერ ვიტყვი რომ არ აფასებთ, ზუსტად იცით რას იმსახურებთ ურთიერთობაში თუნდაც, ხო? ზუსტად იცით როგორ ურთიერთობას გინდათ. თქვენ საკმაოდ ისეთ ენერგიებში ხართ, სიყვარულის ენერგიებში ხართ, ემოციის ენერგიებში ხართ. გინდათ უფრო მეტი ჩადოთ, კიდევ ერთხელ გეუბნებით, აი მეტი ჩადოთ ურთიერთობაშიც, თქვენ თავთან მიმართებაშიც, მაგრამ ნახეთ, ურთიერთობაში რომ ჩადოთ მეტი, ამისთვის საჭირო არის რომ იყოს გარკვეული სიტუაციები, ხო, გარკვეული მდგომარეობა, რას აპირებს თუნდაც ეს ადამიანი, ხო, რაღაცა გაურკვევლობაში არ იყოთ. ცოტა არ იყოსო თქვენ გაქვთ ეჭვიანობის მომენტებიც, რაღაცას იცით რა არის ეჭვიანობის მომენტებიც, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას თქვენ ძალიან ბევრს დებთ ურთიერთობაში, შეიძლება თქვენ მზად ხართ რომ გიყვარდეთ ისეთი როგორიც არის ეს ადამიანი და ვერ იგებთ ამ ადამიანის საბოლოო აზრს რას აპირებს, ხო, თქვენთან მიმართებაში ან რას აპირებს იმ სხვა ურთიერთობასთან მიმართებაში და აქედან გამომდინარე გაქვთ ეჭვიანობის მომენტები, გაქვთ რაღაცა ისეთი ემოციები, რომელთაც რაღაც ხანდახან შეიძლება მქონდეთ რომ აი ხაი ავიღებ ხმალს და ყელს გამოვჭრი, ხო, რაღაცა ეს მომენტი, რომ აი ბოლო რა ვერ გააკეთა და რა ვერ გადაწყვიტა და რა ვერ მოიმოქმედა. ადამიანი, რომელიც პარტნიორი, ეხლა ეს პარტნიორი არის ისეთ ენერგიებში, რასაც ქვია მუშაობა, სამუშაო, რადგან ძირითადი ფაქტორი ამ ეტაპზე არის მისთვის სამსახური და სამსახურებრივი მოვალეობები, ცდილობს რომ რაღაცნაირად დააბალანსოს თავისი ცხოვრება, თავისი ემოციები, მაგრამ ნახეთ როგორი მომენტი არის, დიდად პირადი ურთიერთობისკენ არაფერს არ აკეთებს, აი თითქოს გაურბის სიტუაციას, გაურბის პასუხისმგებლობას შეიძლება ითქვას, აი რაღაცა ვერ წყვიტავს, ვერ ახერხებს ვერც იქ დაშლას და დათმობას, ვერც თქვენთან დათმობას და ამიტომ რაღაც ეცეთ როგორი პოზიცია უჭირავს, რომ ეხა ამის დრო არ არის, მე ეხა სამსახური მაქვს, რაღაცა პრობლემები მაქვს, რაღაც ფინანსურად უნდა მოვძლიერდე, ხო, რაღაც უნდა გავაკეთო ისეთი, რომელიც დამასტაბილურებს, რაღაცა მყარად ვიქნები, რომ მე რაღაცა გადაწყვეტილებები უფრო მარტივად მივიღო, ხო, რაღაცა ამ კუთხით არის ეს ადამიანი, ესე ვთქვათ, ეს პარტნიორი, ხო, რაღაც თითქოს თავისთვის რაღაც მოხვეჭის მომენტი, რომ დავსტაბილურდე რა, ის მატერიალურთან მიმართებაში მჭირდება დასტაბილურება და მერე გავაკეთე, თუნდაც რაღაცა დაპირების მომენტი, რომ აი ცოტა ხანი მაცადე და აი რაღაცას მოვაგვარებ და მერე, ხო, აი რაღაც ეს ამ მომენტში არის ეს ადამიანი. ის მეორე ძალიან ბრაზობს, ძალიან ცდილობს რომ კონდეს სამეჯაჭვული ამ ადამიანთან, სხვათა შორის ესე ვიტყოდ, აი შეიძლება რაღაც მომენტში კონდეს იმის სურვილიც, რომ საერთოდაც თვითონაც გაუშვას ეს ადამიანი. კი, აი თვითონაც რაღაც მომენტში შეიძლება ფიქრობს, რომ აი დავანებო თავი, წავიდე, გავიდე ამ სიტუაციიდან, რა სადამდე შეიძლება ვიბრძოლო, სადამდე შეიძლება გავაკეთო რაღაცა. ესე გეტყვით, შეიძლება აქ იყოს კი ისეთი მომენტი, რომ ადამიანზე პირდაპირ ზემოქმედებას აკეთებდეს ეს ადამიანი და მაგიური ზემოქმედებას გულისხმობ, მაგრამ ნახეთ, მარტო მაგიური ზემოქმედება არ არის, ხო? ვიღაცა, ანუ არის კიდე ის მომენტი, რომ მანიპულირებას ატარებდეს, ხო, რაღაცა შიში აქვს, რაღაც ნახეთ, როგორი მანიპულირება, აი თავს მოიკლავს.
ამისად ვერ გაძლებს, რაღაცას დამართებს თავს, რაღაც ანუ თუ ცოტა სხვა სიტუაცია არის, აი გავხედავ ჩვენს თუ მამაკაცის ერთი მხარე მეუღლის მხარე უყურებს ხო თქვა რაღაცა მომენტში, ნუ გავხედავ ამ ჩვენს ამბებს ხო რაღაცა საიდუმლო ურთიერთობის, მაგრამ მეორე მხრივ კიდე აქ როგორი მომენტია, ის შესაძლებელია რომ უბრალოდ ადამიანი არც ჯადოს აკეთებს და არც მანიპულირებას, მაგრამ უბრალოდ ნახეთ დადიოდეს ეკლესიაში ხშირად და ცხოვრდეს მას რომ აი თქვათ რაღაცა ჩემ ფარველ ანგელოს თავის ხო რომ რაღაც ეს ადამიანი ჩემგან არ წავიდეს, ჩემთან იყოს რაღაც ნუ ყველა ნახეთ როგორი მომენტი არის, მაინდა-მაინც არ არის იმისთვის საჭირო ადამიანის ენერგიებზე რომ იყოს ზემოქმედება კონკრეტულად მართლა ვიღაცამ რაღაცა სანთლებიანთოს და ნუ რაღაცა ფოტოები მარხოს ხო სადღაც ნუ ყველას აქვს თავისი მიდგომა, თავისი ფარველი ესე რომ ვთქვათ, რომელთანაც აქვს კომუნიკაცია, ყველა ადამიანს აქვს და შესაბამისად აი თითქოს რაღაცა ესე ვიტყვი, რომ ეს ადამიანი იმდენად მიჯაჭვულია და იმდენად არ უნდა ამ ადამიანს გაშვება და იმდენად იბრძვის სულ ამ ადამიანისთვის, რომ ნუ რაღაცა აშკარად რაღაცა მანიპულაციებს მაინც ატარებს, ესე ვიტყოდი რა, ანუ სულ ანუ ჩამოშვებული და ესე ვზივარ და ველოდები აბა ჩემსკენ როდის გადმოიხრება სიტუაცია, ესე არ არის, ანუ მოქმედებს, ოღონდ სხვადასხვა მოქმედებები არის, ზოგი მანიპულაცია, ანუ ზოგი რაღაცა შისნერგავს, რომ რაღაცას დაიმართებს თავს და დამართებს სიტუაციას, გაამჟღავნებს და ასე შემდეგ, ზოგი ნუ მაგიურ ზემოქმედებას, ზოგი ნუ უბრალოდ ქრისტიანულ ეგრეგორს, რომელიც ასე თუ ისე, ნუ ამ ადამიანისთვის მნიშვნელოვანი და ეხმარება, ხო? ნუ რაღაც ესე რა ვთქვათ. იმიტომ რომ რეალურად აშკარად ნახეთ, ადამიანი თვითონ ეს პარტნიორი არიდებს თავს საბოლოო გადაწყვეტილებას. ანუ არც იქეთ არის, არც აქეთ არის და შესაბამისად აი რაღაც შუაში გაჭედილი მდგომარეობა, როდესაც არის ხო? და ნუ საბოლოო ჯამში ხა ორ სკამზე ჯდომა, ნუ არ ხდება, ფიზიკურად ვერ დაჭდები ორ სკამზე, ამიტომ რაღაცა უნდა აირჩიო, რომელი სკამი გინდა ხო? წითელი თუ მწვანე და ნუ ფერების მიხედვით თუ რაღაცა მაღალი თუ დაბალი ხო, რაღაცით შეარჩიო. აი ზუსტად ეს მომენტი, ანუ თქვენ ხართ პირიქით რაღაცა ესეთ ემოციების მდგომარეობაში, სადაც რაღაც გინდათ რომ გაერკვეთ და დაებთ კიდევაც რესურსს, ნუ ეს ადამიანი აშკარად სამსახური და იმის იქეთ მოდი ცოტა ხანი არაფერი არ გვინდა და მეორე პარტნიორი ნუ აშკარად არ ყრის ფარხმალს, იბრძვის, ცდილობს და ნუ სხვადასხვა ქმედებებით ვინ რა ქმედებას მიმართავს, ვისი მორალი სად არის და ასე შემდეგ, ხო, რაღაც ესე მიმდინარეობს. კარგით, მოდით ესე ვნახოთ. ეს პარტნიორი, თქვენი პარტნიორი თქვენზე რას ფიქრობს, ანუ თქვენთან მიმართებაში რას ფიქრობს და რას ფიქრობს იმ ადამიანთან მიმართებაში, რა გეგმები აქვს თქვენთან მიმართებაში, რა გეგმები აქვს იმ მეორესთან მიმართებაში და შევხედოთ. თქვენთან მიმართებაში რას ფიქრობს ეს ადამიანი? რომ ერთხელაც შეიძლება ყველაფერი მოგბესდეთ, დაყაროთ და წახვიდეთ და გამოჩნდეს თქვენთვის ის ნავი, ის გემი, რომელიც სხვა ნაპირზე გაგიყვანთ. რომელიც მოგცემს საშუალებას იმის, რომ თქვენი სურვილები აისრულოთ და საერთოდაც მიატოვოთ ეს ადამიანი და შემდეგ ძალიან გაუჭირდეს ამ ადამიანს უთქვენეთ, ხო? ისეთ რა არის, ანუ თქვენთან მიმართებაში ფიქრობს ეს ადამიანი, რომ შეიძლება ერთ დღესაც უბრალოდ დაგკარგოთ. და ძალიან მძიმე იქნება ეს დანაკარგი მისთვის, ესე ვიტყოდი. ამიტომ ფიქრობს იმას, რომ რაღაცნაირად იქნება მოახერხოს და მე ვერ გეტყვით, რომ რაღაცა ძალიან დიდი ნახტომები გააკეთოს, მაგრამ ნახეთ, იმდენად პენტაკლების დედოფალში ამოდიხარ და პენტაკლების მეფით ამოდის. ნახეთ, როგორი მომენტია ამ ადამიანისთვის თქვენ იმდენად ზუსტი ადამიანი ხართ, აი ნახეთ ერთი და იგივე შინაარსი გაქვთ,
ერთი და იგივე სურვილები გაქვთ, ერთი და იგივე მიზნები გაქვთ, ერთნაირად აზროვნებთ, ერთნაირი იუმორი გაქვთ, ხო, ერთნაირი რაღაცა სტილი გაქვთ, რომელიც ძალიან მოგწონთ. ერთნაირი გემოვნებათ უნდათ საჭმლის მხრივ, ხო? ანუ ეს ადამიანი ხედავთ თავის თავს, ანუ თქვენში ხედავთ თავის თავს, ესე ვიტყვი. და ხვდება იმასაც და ფიქრობს იმასაც, რომ ერთ დღესაც ეს ადამიანი რომ ადგეს, ჩაჯდეს გემში და წავიდეს ჩემგან, ხო? და უბრალოდ მიატოვოს ყველაფერი, ძალიან გამიჭირდება. ამიტომ დიდი მოქმედებით არ გამოვირჩევი, მაგრამ ნახეთ პენტაკლების პაჟით რაღაცნაირად ნელ-ნელა და აი ცოტა-ცოტაოდენი ნაბიჯებით, ხო, ცოტა რაღაცა ახალი სიტუაციის შესწავლით, ახალი რაღაცა იდეებით შეიძლება ითქვას, რომ ადამიანმა აი კიდევ უფრო მეტად რო გააღრმავოს თქვენში იცით რა სურვილი, რომ ვერ არ გინდოდეთ დაკარგვა, ხვდებით, რაღაც გაგრძნობინოთ, რომ მისთვის ღირებული ხართ, მისთვის ფასეული ხართ, მას არ უნდა თქვენი დაკარგვა და აი რაღაცა კიდევ უფრო მეტად გაზარდოს თქვენს გულში ის ფესვები, რომელიც ასე თუ ისე გადგმული აქვს, ხო, უკვე რაღაცა მომენტში. არ უნდა თქვენი დაკარგვა ამ ადამიანს. ნუ თქვენთან ფიქრებში რო წარმოვუდგენია, რომ შეიძლება დაკარგოთ, ძალიან არ მოსწონს ეს მომენტი. ნახოთ აბა, რას ფიქრობს იმ მეორესთან მიმართებაში. ნუ მეორესთან მიმართებაში როგორ არის იცით რომ ვერც მოდის და ვერც იქ ვერ არის რა ესე რომ ვთქვა. აი თითქოს მოტრიალებულია ერთი აი კი იყურება ნახეთ როგორი მომენტი არის. აქ შეიძლება ესე ვთქვათ რომ ქალბატონისგან იმდენი თუ მამაკაცისგან ანუ ვინ უყურებს ხო პარტნიორი ესე ჯობია რომ იმას თქვა. აქ როგორი მომენტია იცით რაღაცა ვალდებულებები აქვს. რაღაცნაირად ვალდებულებები აქვს. ვიღაცას შეიძლება შვილების მომენტი ქონდეს. არც ეგ არ არის გამორიცხული. ვიღაცას ფინანსური მომენტი ქონდეს. ნახეთ როგორი მომენტი არის. რას ფიქრობს ამ ადამიანთან მიმართებაში და აი აქ ალბათ უფრო ფინანსური და ოჯახური მდგომარეობა. ეს ადამიანი ამ ადამიანისთვის რაღაცა ოჯახს წარმოადგენს, სადაც უკვე არის დაკარგული აქ, იცით? და როგორ არის იცით აქ სიტუაცია იმ მეორე ადამიანთან რას ფიქრობს რომ ეს ადამიანიც ფასეულია ამისთვის. ბოლომდე არ ეთბობა. მიუხედავად იმისა, რომ ემოციები და სიყვარულის მდგომარეობა დაცლილია და აღარ არის ამ ადამიანისგან, ხო? აქ არის პასუხისმგებლობები. ეხლა, ნუ ვიღაცასთან შეიძლება ოჯახის მდგომარეობა იყოს და შვილები და ასე შემდეგ, მაგრამ არ ვიცი რატომღაც ვფიქრობ, რომ აქ რაღაც მომენტში შეიძლება მატერიალური კუთხითაც იყოს მდგომარეობა და იცით როგორი მომენტი არის, რომ აი ვერ ეთმობა, ანუ იმდენად აქვს ეს პასუხისმგებლობები ამ ადამიანს ამ სიტუაციაში, იმდენად აქვს ამ ადამიანს რაღაცა მდგომარეობა, რომელიც ვერ ეთმობა ბოლომდე. არ ვიცი, აქ რაღაც ფინანსებთანაც არის დაკავშირებული. ხა ვიღაცასთან იქნება ის მომენტი, რომ ოჯახური მდგომარეობა და ოჯახიდან წასვლა ძალიან რთულია, მაგრამ მეორე მხრივ აქ არიან ადამიანები, რომლებთანაც შეიძლება ქონდეს როგორი მომენტი, იცით, რომ რაღაცა საპასუხისმგებლო სიტუაცია, რომელიც ფინანსურ რესურსს ეხება, თქვათ რაღაცა თქვათ საერთო ან მანკიდავალი გამოუტანეს, ან რაღაცა საბუთებთან მიმართებაში, ხო, რაღაც ისეთი, რომელიც ესე ვთქვათ ჩასახურია შეიძლება ითქვას. ნახეთ როგორი მომენტია. ამ ადამიანთან რას ფიქრობს? აი ის წარსულის მდგომარეობა, რომელიც ამ ადამიანთან აკავშირებდა, რთულია რომ გამოვიდეს, რთულია რომ გაეცალოს ამ სიტუაციას. მიუხედავად იმისა, რომ აქ უკვე გაცლილია ემოციები და აქ უკვე ერთი პარტნიორის მხრიდან
აღარ არის საერთოდ ემოცია და აღარ არის საერთოდ რაღაცა სიმშვიდე. მეორე ძალიან ცდილობს და აქედან გამომდინარე, აი იმისი ცდა იმისი რომ შეინარჩუნოს ეს ურთიერთობა, ხომ, ამ ადამიანს იქ აკავებს. იმდენად ცდილობს ეს ადამიანი, რომ არ გაუშვას, ხო, რაღაცა არ დათმოს და არ მისცეს საშუალება წასვლის, რომ ნუ აი ეს ფაქტორი ძალიან რთულია და არ აძლევს იმის საშუალებას, რომ დათმოს. შესაძლებელია კიდე იცით რა მომენტია, რომ ნახეთ, თქვენთან ძალიან ბედნიერად გრძნობს თავს, ძალიან კარგად გრძნობს თავს, ხო? მასთან ერთად, ანუ თქვენთან ძალიან კარგი ემოციები გქონდეს, მაგრამ ამ ადამიანთან მაინც რატომღაც აი რაღაც სიმყარეს გრძნობს, ხვდებით, აი შეიძლება ეცოდება კიდევაც, აი ახაც ეს მომენტებიც არის აქ და ნუ აი რთულია. კარგით, ნახოთ აბა თქვენსკენ ნაბიჯები. ნუ რაღაცა ტრანსფორმაციის განცდას ნამდვილად აპირებს ეს ადამიანი. მე მგონი იცით როგორი მომენტია, რაღაცა აქ თქვენგან უფრო იქნება მოთხოვნა იმისი, რომ საბოლოო ჯამში ახლა გადაწყვიტე რა გინდა და აქ ცოტა შეიძლება ითქვას, რომ იყოს სიტუაცია, როდესაც მოგიწევთ როგორ ვთქვათ კამათიც, მოგიწევთ გაშვებაც, მოგიწევთ რაღაცა დაპირისპირებაც, ხო? მაგრამ ნახეთ თქვენთან როგორც კი ეს ადამიანი იგრძნობს, რომ თქვენი ურთიერთობა საბოლოო ჯამში შეიძლება დასრულდეს, ხო? ძალიან დიდი შიშის ქვეშ ვარდება ეს ადამიანი და რატომღაც მერე ცდილობს, რომ თითქოს მისცეს თავის თავს. ანუ აიღოს მერე უკვე პასუხისმგებლობა იმის, რომ აღდგენა გააკეთოს. ნახეთ თქვენთან მიმართებაში ამ ადამიანს გითხარით კიდევაც, რომ ფიქრშიც კი არ უნდა რომ წარმოიდგინოს, რომ დაგკარგავთ და თუ ანუ რა ნაბიჯებს გააკეთებს, ექნება რაღაცა შეიძლება იცით როგორი მომენტი, რომ აი რა გინდა ხო არაფერს არ გაკლებს შენ და მოდი ესე ვიყოთ, ხო? და თქვენთვის ეს არ იყოს საკმარისი მდგომარეობა და არ იყოს რაღაცა მან ცოტა ხანი მაცადე კიდე და ნუ ახლა რამდენი ხანი გაცადო უთხრათ, ხო თქვენ? აი თქვენ შორის რაღაცა კამათის მდგომარეობა აუცილებლად მოხდება. ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც თქვენ უკვე მოითხოვთ, რომ ნუ რას აპირებ, ხო? ან გამაგებინე, რომ მივდივართ მარჯვნივ, ან მარცხნივ და მე ჩემ თავს მივხედავ, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად იცით თქვენი თავისუფლება და საკმაოდ ბევრი გაქვთ გავლილი ისედაც ცხოვრებისეულად და ნახეთ როგორი მომენტია, იმდენად გავლილი გაქვთ ყველა ტკივილი, რომ ამ ტკივილსაც გაუძლებთ, ამ ადამიანის დაკარგვასაც კი გაუძლებთ რა, ნუ ახლა ბოლო-ბოლო რაღაცა საკმაოდ ბევრ შეიძლება ისეთ რთულ სიტუაციას გაუძლოთ, რომ ბევრმა ადამიანმა ვერც კი გაუძლოს ხო რაღაც ფიქრის დონეზეც კი. და აქედან გამომდინარე, თქვენ უკვე იმდენად ხართ გაზრდილი, იმდენად კარგად იცით თქვენი თავის ფასით და იმდენად კარგად გაქვთ უკვე სიტუაციურად თავის ხელში აყვანის მდგომარეობა შესწავლილი, რომ კი, გაგიჭირდებათ, კი, გამიჭირდება, კი რაღაც ემოციების დაკარგვა მექნება, რაღაც სუფიქრის მომენტი მექნება, მაგრამ მაინც შევძლებ, რომ ეს შიში გადაულახო, მაინც შევძლებ, რომ ვიბრძოლო და აღვადგინო თავი, ხო, აი რაღაც ეს მომენტია. და აქედან გამომდინარე, როგორც კი ესა თქვენ ამ ადამიანს მოსთხოვთ რაღაცა საბოლოო ჯამში მიიღოს გადაწყვეტილება და თუ არ უნდა წავიდეს და თმობთ ამ ყველაფერს, ხო? მიუხედავად ყველაფერს და თითქოს რაღაცა მომენტში მაშინ ეწყება ამ ადამიანს ის შიშები, რომ თქვენ რო დაკარგოთ, მერე რა იქნება, ხო? და უკვე იწყებს რაღაცა ურთიერთობის განახლებას და რაღაცა შანსების მიცემას, თუნდაც საკუთარი თავისთვის, თუნდაც საკუთარ თავს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ტკივილები იქნება, აქ ძალიან დიდი ჩიხის მდგომარეობაც იქნება და ნახეთ ან ეჭვიანობის მომენტებიც ექნება ამ ადამიანს, აი თითქოს როგორი მომენტი, იცით რომ ვინმე ხო არ გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში და იმიტომ ხო არ აკეთებთ ამ ყველაფერს, ვინმე ხო არ არის, რომელიც რაღაცა
მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ შენ ახლა ვერ აკეთებ ვერაფერს და ვერ წყვიტავ, მოდი მე ჩემს ცხოვრებას მივხედავ, ხო? რაღაცა ის მომენტები აქვს. და ქმედება ამ ადამიანის იქნება გამონახოს რაღაცნაირად სიტუაცია, რომ თქვენი გულის ტკივილი გააქარწყლოს, მაგრამ აი ნახეთ ბოლომდე რო გითხრათ რომ ეს ადამიანი რამე კონკრეტულს გადაწყვიტავს თქვენთან მიმართებაში არ იცავს კიდე დროს მოგთხოვთ კიდევ რაღაცა სიტუაციას მოგთხოვთ რომ ცოტა ხანი კიდე მაცადე ცოტა რაღაცა სიტუაციურად თქმა დავალაგო ანუ ნახეთ ქმედება ამ ადამიანის თქვენი დაკარგვის მომენტის შიში იქნება რომ ახალი ისტორიები მოიფიქროს იმისთვის, რომ არ დაკარგოთ და კიდე დრო მოგთხოვოთ, კიდე დრო ითხოვოს, ხო, რაღაცა იბრძოლოს და თქვა კონდეს ის მომენტი, რომ აი არა მე ეჭვენობის მომენტები კონდეს და რაღაცა ესეთი ცრემლის მომენტიც კონდეს, ხო? აი ეს მომენტები არის ნაბიჯები თქვენსკენ რაც შეიძლება იყოს. და ვნახოთ იქ მეორესთან რა ხდება, მეორესთან რა იქნება. ნახეთ მეორესთან ურთიერთობაშიც რო გითხრათ რომ რამე ისეთ კონკრეტული ნაბიჯი აქვს არც აქ არ აქვს აქ თითქოს ცდილობს ეს ადამიანი რო დაასრულოს ურთიერთობა ნელ-ნელად ცდილობს რომ გაერიდოს ამ ადამიანს ნელ-ნელად ცდილობს რომ შექმნას რაღაცა კონფლიქტური სიტუაციები და შეიძლება ითქვას რომ რაღაცა მომენტში ცდილობს რომ თვითონ ამ ადამიანს მიაღებინოს გადაწყვეტილება იმისი, რომ წამოვიდეს იქიდან, ხვდებით? აი თვითონ ამ ადამიანს მიაღებინოს იმის გადაწყვეტილება, რომ საერთოდ არ უნდადეს და დაამთავროს თვითონ იმ ადამიანმა, იმ მეორე პარტნიორმა ურთიერთობა ამ ადამიანთან. ეს ადამიანი ცდილობს, რომ შეუქმნას სულიერი ფინანსური რაღაცა ემოციური მდგომარეობა საკმაოდ ცივად ექცევა, საკმაოდ რთულ მდგომარეობაში აყენებს ამ ადამიანს, აი რო იტყვიან, იმისთვის რომ მიიღოს გამარჯვება, აი უნდა რომ დაასრულოს, უნდა რომ დაამთავროს, უნდა რომ მაგრამ ნახეთ, აი ეს მდგომარეობა თუნდაც დამთავრების გრევის და დასრულების და კამათის და ჩხუბის, ხო? ანუ ნახეთ, ისე კი არ მიყავს სიტუაცია, რომ აი ვიჩხუბეთ, ვიკამათეთ და მე ავდექი და წავედი, არა. აი ისე მიყავს სიტუაცია, რომ როგორღაც თვითონ ამ ადამიანმა თქვა უარი, მაგრამ ეს ადამიანი არ ამბობს უარს, იმიტომ რომ აქ შეიძლება ფინანსურად არის ეს ადამიანი ამ პარტნიორზე დამოკიდებული, ხო, რაღაცა ფინანსებით ეხმარება და ნუ თქვა ოჯახური მდგომარეობა შეიძლება ვიღაცასთვის ოჯახიც არის და თქვა საერთო შვილი წავდეთ, ხო, რაღაცა არის მომენტი, როდესაც ფინანსურად არის დამოკიდებული ამ ადამიანზე და სჭირდება ამ ადამიანის გვერდში დგომა და რაღაც მატერიალური, თუმცა ეს ადამიანი ნამდვილად ცდილობს, რომ დაასრულოს ამ ურთიერთობაში, ოღონდ დასრულება უნდა რომ იყოს მისი მხრიდან და არა თვითონ ამ თქვენი პარტნიორის მხრიდან, ხო? აი იმ მეორე პარტნიორის მხრიდან უნდა რომ დასრულდეს, რომ ვთქვათ სათქმელი არ იყოს, რომ რაღაცა ამ ადამიანმა ვთქვათ წაართვა ბედნიერების საშუალება, წაართვა ცხოვრების საშუალება არ მისცა რაღაცა სხვა ადამიანთან კომუნიკაციის საშუალება, ხო? რაღაცა აქ შეიძლება კიდევ ანუ არ მისცა საშუალება იმის, რომ ნახეთ ბედნიერი ყოფილიყო, ხო? ცოტა უფრო ადრე თუ წავიდოდა მისი ცხოვრებიდან, ნუ ისიც იპოვიდა ვიღაცას, ხო? რაღაცა ის მომენტებიც შეიძლება, ანუ აქედან გამომდინარე ცდილობს ეს ადამიანი, რომ იმან მიიღოს გადაწყვეტილება, რომ გამოუშვას, რომ უთხრას, რომ ნუ ცოტადი აღარ მინდა შენთან ყოფნა, მე ესე არ შემიძლია, ხო რა, მაგრამ აქ სამწუხაროდ ეს ადამიანი ძალიან ბევრს ითმეს, ძალიან ბევრს ატარებს, ძალიან ცდილობს, რომ შეიკავოს თავი, მაქსიმალურად ცდილობს, რომ მიმართოს სხვადასხვა манипуляციებს და მდგომარეობას სიტუაციურად, რომ ეს ადამიანი არ დაკარგოს. ნახეთ, როგორი სიტუაცია არის, ანუ ქმედება თქვენთან მიმართებაში და ქმედება მასთან მიმართებაში ამ ადამიანისთვის ცოტა თითქმის ერთნაირი მდგომარეობა არის. ნახეთ, მაგრამ აქ თვითონ პარტნიორი ცდილობს იმ ურთიერთობაში, რომ დაასრულოს, მაგრამ თქვენთან ურთიერთობაში
მას აქვს ბრძოლის მომენტი, რომ აღადგინოს. უბრალოდ კიდევ დროს მოითხოვს. ნახეთ, დრო რაში სჭირდებათ. შეიძლება თქვენ გაბრაზდეთ, ხო და უთხრათ არანაირი დრო არა და მორჩა და ვასრულებ ურთიერთობას. მაგრამ ნახეთ, როგორი მომენტი არის. თქვენთან დრო იმისთვის სჭირდება, რომ აი იქ იმ დროში მოიგოს სიტუაცია, რომ იქნებ ამ ადამიანმა თქვას უარი და გამოუშვას, ხო? და ეგრევე მოვა თქვენთან და ეგრევე მოვა იმ ემოციებით, რა ემოციებითაც ვთქვათ, გინდათ რომ მოვიდეს. კარგით, მოდით ესე ვნახოთ საბოლოო ჯამში სამყარო თითო არკანით როგორ ხედავს თქვენთან ურთიერთობას უახლოესი რაღაც ერთი თვის განმავლობაში და მასთან მეორე პარტნიორთან ერთის განმავლობაში. ნახეთ, თქვენთან მიმართებაში სამყარო ხედავს რაღაცა ძალიან ენერგიულ, ძალიან ემოციურ, ვნებიან, ახალი, სხვათა შორის ახალი ეტაპებიც გაიხსნება. კიდევ მეტად აღმოაჩენთ საერთოს, კიდევ მეტად აღმოაჩენთ საერთო, ვთქვათ, აქამდე თუ არ იცით რა ფილმი უყვარს, შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ერთი და იგივე ფილმი გიყვართ, ხო? აი რაღაც კიდევ უფრო მეტად აღმოაჩენთ, რომ თქვენ ერთმანეთის ადამიანები ხართ და თქვენ ერთმანეთისთვის ხართ რეალურად შექმნილები, ხო? ნუ ახლა სამწუხაროდ არის ხომ ესეთი შემთხვევები, რომ ნუ ყავთ ცოლებიც, შვილებიც, ქმრებიც და ასე შემდეგ, მაგრამ ორი ადამიანი, ნუ უბრალოდ ძალიან გვიან ხვდება ერთმანეთს, რომლებიც რეალურად მართლა ერთმანეთისთვის იყვნენ შექმნილები, ხო? აი, აქ ეს მომენტი თითქოს კიდევ ერთხელ აღმოაჩენთ, რომ თქვენ ნამდვილად ერთმანეთის ადამიანები ხართ. იქ მეორესთან, მეორესთან მაქსიმალურად იქნება ისე ვთქვათ, დისტანცირება, მაქსიმალურად იქნება ბრძოლა, მაქსიმალურად იქნება რაღაცა წითელი ხაზების დაცვა და ნუ როგორც ქმედებას ცდილობს, რომ მას მიაღებინოს გადაწყვეტილება, ნუ გაგრძელდება ისევე ეს რაღაცა აქტიურობა იმისი, რომ ნუ საბოლოო ჯამში იქნება მიიღოს შედეგი, რომელიც მას უნდა, ხო? მაგრამ თქვენსკენ უფრო რაღაცა ახალი ეტაპით შეიძლება იხსნებოდეს, ხო? ნუ რაღაცა ნუ მისცეთ დროც და მისცეთ საშუალებაც, რომ დაელოდოთ, ხო? რაღაც იქნება მართლა მოგვარდეს ესეთი სიტუაცია. ნუ აი ესეთია. მოდით მაინც ნახოთ, რას გირჩევთ თქვენ სამყარო, რაღაცა რას გირჩევთ სამყარო. მოდით გადმომიტრიალდა. პენტაკლების ტუზი, პენტაკლების 6-იანი. ნახეთ, სამყარო ესე გირჩევთ, რომ თქვენ ძალიან კარგად იცით თქვენი ფასი. ძალიან კარგად იცით თქვენი მიზნები, საერთოდ უნდა წაიყვანოთ და როგორ უნდა წაიყვანოთ. თუ თქვენთვის ეს ადამიანი იმდენად ძვირფასი და იმდენად ღირებულია, რომ არ გინათ ამ ადამიანის დაკარგვა, ხო? შესაძლებელია, რომ მისცეთ შანსი იმის, რომ დრო მისცეთ ურთიერთობის დასალაგებლად. დრო მისცეთ რაღაცა გადაწყვეტილების მისაღებად და არ დაგენანოთ, ვთქვათ, ამ ადამიანისთვის მიცემული ის ენერგიები. თუნდაც, ნახეთ, თუნდაც გაუშვათ ეს ადამიანი, აქ უფრო იცით როგორი მომენტია, რომ აი არ დაინანოთ ამ ადამიანისთვის მიცემული, არც ის დრო არ დაინანოთ, რომელიც ერთად გაატარეთ, ხო? თუ თქვენ გადაწყვიტოთ, რომ საბოლოო ჯამში გაუშვათ ეს ადამიანი, ნახეთ, ეს იყო თქვენთვის რაღაცა ახალი გამოწვევა, შეიძლება ამ ადამიანმა ძალიან კიდევ სხვა თვალით დაგანახათ თქვენი თავი, კიდევ რაღაცა ახალი ეტაპები გაგიხსნათ ცხოვრებაში და არ დაგენანოთ ამ ადამიანში ჩადებული ის ენერგია, რომელიც ჩადეთ, ხო, რომელიც, ვთქვათ, შეიძლება დაგიბრუნდეთ ძალიან კარგად, შეიძლება მოხდეს ისე, რომ ვერ დაგიბრუნდეთ იმ ენერგიით, რომელიც ჩადეთ თქვენ. ამიტომ სამყარო გეუბნებათ, რომ ნუ დააყენებთ ძალიან ესე კედელთან და ნუ დახრიტავთ, ხო, რაღაცა ის,
რაც მიიღეთ ამ ადამიანისგან ის ემოციები, ის სითბო, ის თქვათ ამ ადამიანთან ურთიერთობის დროს რაღაცა წარმატება, თუნდაც კარიერულად ხო, რაღაცა იმდენად მშვიდად იყავით, იმდენად ბედნიერად იყავით ამ ადამიანთან, რომ მეტი რესურსი ჩადეთ თქვენ საქმიანობაში, რაც მიიღეთ, ხო, ანუ რაც მოგცათ სამყარომ ამ ადამიანისგან თქვენთან მიმართებაში უბრალოდ დატკბით იმით, ეცადეთ რომ ეს მიიღოთ და თუ გაუშვებთ თუ ვერ გაართვა თავი და მოუწიეთ წასვლა, უბრალოდ არ ინანოთ ის, რაც იყო თქვენ შორის. აი ესეთი გამოვიდა ეს გაშლა, მოკლედ მე წარმატებებს გისურვებთ, რომ არ იყოთ ხოლმე სამკუთხედ სიტუაციებში. ყველა ადამიანს თავისი ადამიანი შეხვდეს და თუ მაინც და მაინც მოხდა ისე, რომ ვინმე სადმე სამკუთხედში მოხდა და რეალურად ადამიანს უნდა თქვენგან წასვლა უნდა გაუშვათ, იმიტომ რომ ძალით დაჭერილი ადამიანი არ არის ბედნიერება, ხო, თუნდაც ოჯახი გქონდეთ, თუნდაც სამი შვილი ყავდეთ, თუნდაც, რა ვიცი, ყველაფერი მას უკავშირდებოდეს, თუნდაც 50 წლიანი ქორწინება იყოს, თუ ადამიანს აღარ უყვარხართ და თუ ადამიანი ვეღარ გაძლევთ და ვეღარ იღებს თქვენგან იმას, რაც საჭიროა, ალბათ ჯობია, რომ საკუთარ თავს მისცეთ ბედნიერების უფლება და ძალით არავის არაფერი არ გააკეთებინოთ, ხო? წარმატებები თითოეულ თქვენთაგანს და ბედნიერება.